შენ 6-20 წუთი. 3-4 საათიც და პაატას გაიღვიძებს. ვაი. პაატა. ხო არ გავაღვიძებ. პაატა. პაატა. წყალი მაინც თოვლი. წარდგენა გააპროტესტეს. ცენტრისტული პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი წინა საარჩევნო კამპანიაში. რა გინდა გიორგი, რატო არ გვაძინებ, ჰა? არ ვიცი პაატა. რა ვიცი, არ დამეძინა და ტყუილად ხომ არ ვიწვებოდი ლოგინში, ეგ ხომ დიდი სირცხვილია. გია გიორგი, რა სისხლი, რატო არ გძინავს, ვერ ხვდები, რატო არ მაძინებს, სხვები მაინც დააძინე, ჰა? არ ვიცი პაატა. ალბათ ის რომ არის ახლოს მოსვენება დამეკარგა სულ რა. ვინ ის? ისა. მოიცა, თეკლაზე იძახი? ხო, და ხო გითხარი, გიორგი, თეკლა მამამისთან გადავიდა მეთქი საცხოვრებოდ, ხო გითხარი არა? მაშინ იმიტომ არ დამეძინა ადგილი რომ გამოვიცვალე, რა ვიცი. აი, რას აკეთებ? მარტო აქ ვერ ხვდები რას აკეთებ, ჰა? არაფერს, პაატა, ისე. აბა თუ იცი შენ რამდენი პარკეტია ამ ოთახში? ხო, თათია. ხო, თათია, ლაშა ვარ. კარგი, ხლა არ დამიტყო, პაროლი მითხარი, ვიღებთ ორ კვერცხს, შაქარს, ფქვილს, თქაფთქუფ. ხო, კიდევ კარგი რომ მიხვდი, ხო. მომხედე ხლა, თათია, რა ხდება, არის შეკვეთები? ხო? რას ლაპარაკობ? კი, ბევრია, მაგრამ კარგი, არც ერთი არ გადადო. არ გადავდო. არ გადავდოთ თათია და დღესვე მოვაწეროთ ხელი. ხო, არა, თუ გინდა გადავდოთ ეხლა, შენ თუ ასე ძალიან გინდა გადავდოთ კი ბატონო. კარგი ჩემო სიხარულო, კარგი ჩემო კეთილო, კარგი ჩემო სიცოცხლე. ხო. ნიკა, შეხედე, ლაშა ბიძია ყურებამდე შეყვარებული. ცდები და იმ ხელალოყები აქვს ყურებამდე ვერ ახდენს. ხო, ჩემო სიხარულო, ხო, ჩემო სიყვარულო. კი, თათია, კი. მართლა კი არა, მოვალ დაგიხსნი მერე. ხო, კარგი, კარგად. დე, მე მგონი მართალი ხარ, ბიბილოებზე ეწყობა სიყვარული. ძალიან არის შეყვარებული. ო, აყვა ახლა ესეც. ძალიან რა, ჩვეულებრივი შეყვარებული ვარ. მაშინ ჩვეულებრივი შეყვარებული კი არ, მსუქარი შეყვარებული ხარ. დე, დააკვირდე ყველაფერზე გამოდის. როგორი შეყვარებულია ლაშა ბიძია, მსუქანი შეყვარებულია. როგორი ბიძია, მსუქანი ბიძია. როგორი ძმა არის, მსუქანი ძმა. ეხლა შენ უყურე, ელენე, შენ გააჩერებ თუ მე გავაჩერო ეს? გააჩერე მკაცრო მსუქანო. კარგი რა გიორგი, წამოდი, მოდი, ყავა დავლიოთ, მოდი რა. ყავა დალიე, ყავა როგორ. გიორგი. სუდად ხო არ ხარ, აბა გადმოდი ერთი. არა, იყოს. დაიყოს, მოდი ერთი წუთი აქ კაცო. იყოს რა. კაი, გასიგებ, ესე იგი თეკლა მოგწონს შენ. მომწონს რა, აპატა. მოდი ჩემთან. რა იყო? მოდი. მოიცა, გიყვარს გიორგი? ვინ უნდა გაიგოს ამ დილადნე რა ჭიში? ვინ უნდა გაიგოს? აი, პატა. რა ხდება რა არის? ასე ამ დროს რა, თქვენ ადგილი ხო არ შეიცვალეთ, რა ხდება? არა, მე ყოველ დილით ამ დროს შემოდივარ, შენ გძინავს ხოლმე უბრალოდ. ეს ახალგაზრდა? ეს ახალგაზრდა არის გიორგი, გაიცანით, ჩემი მეზობელი, ეს არის პროფესორი. აა, ესეთია პროფესორი. სასიამოვნოა. მართლა? მოკლედ პატა, მე შენი ნახვა და გიორგის გაცნობა არ ქონა გვათავისწინებული და თუ არ ვიჩქარე გრაფიკს დავარღვევ. ხო, არ დაარღვევ, როგორ შეიძლება, მიდი ბატონო პროფესორი, მიდი. შენ მიდი გირჩევნია, მიდი და დედა ჩააბარე ინგლისური. არ ჩავაბარე. როგორ უნდა ჩამაბაროს ლაშა, არ უსწავლია და ნიკა მე უნდა გავიდე და რომ დავბრუნდები ინგლისური ნამეცადინები გქონდეს და ჩამაბარე, კაი? ალო? დიახ? ისე? დიახ, ლაშა ვარ? ნატო? ნატო. კი, როგორ არა, გიცანი ნატო, გიცანი. ხო. ჩამოხვედი? მართლა რა კარგია. კი, შევხვდეთ აუცილებლად. აუცილებლად შევხვდეთ ნატო. კარგი, დროებით დაგირეკავ. ლაშა, მე უნდა გავიდე და შეგიძლია ნიკა დაიტოვო. ელენე, სტუდენტობის დროინდელი საქმე გამომიჩნდა. უნდა მოვაყვარო ის. ლაშა და თათია არ უნდა ნახო? თათია? თათია, ლაშა. თათია, აბა, თათია. შენ და თათია მთელი დღე უნდა ისეირნოთ, არა? რა უნდა ვისეირნოთ, ტორტები უნდა ვაცხოთ. ლაშა, რეებს ეუბნები ბავშვს. რა? რეებს ეუბნები ბავშვს. ესე იგი რას ვამბობდით, ესე იგი შენ გიყვარს თეკლა. ხო? გასაგებია. მე იცი რა, პრინციპში ჩვენ ერთმანეთისთვის ვართ შექმნილები. საიდან მოიტანე? როგორ საიდან, პატა? თეკლა კარგი გოგოა. ხო. წესიერი. მეც ეხლა ნარკომანი მე არ ვარ და ქუჩაში არ ვდგევარ და შეხედულებითაც რა, ეხლა სოფელში პირველი თუ არა, მეორე ვარ, პატა. მეორე ვარ. გასაგებია, ხო? აწყობილი გაქვს ყველაფერი, ესე იგი აგიწვია ყველაფერი და ეგ არის რა, რა ვიცი, რაღა დაგრჩა. პატა, იცი რას ვფიქრობ მე? ხო, აბა რას აპირებ? რა ვიცი, როგორც ქართული წესია, ადათია, მე უნდა ავიდე მამამისთან და გავესაუბრო. ვის ნერსეს? ნერსე ქვია? ხო, ნერსე ქვია, ხო, მაგას. ისე რა ვიცი, გიორგი, თუ ახალ მამამისთან გაისაუბრები, მე გირჩევ, რომ ცოტა უცნაური კაცია და თეკლას გარდა ყველაფერზე ელაპარაკე. კი, ყველაფერზე უთხარი, რომ გაზის გადასახადზე ხარ მისული, ოღონდ არ უთხრა, რომ ბევრია, უთხარი ცოტა არის გადასახდელი, მაინც უცნაური კაცია გირჩევ. კარგი რა, პატა, მე მართლა რჩევა მინდა და შენ დამცინია. ხო და რჩევას გაძლევ, გიორგი, გეუბნები ცოტა უცნაური კაცია მეთქი და თუ გინდა რომ გული არ გეტკინოს, ადი, თუ გინდა რომ თავყობა არ გეტკინოს, მაშინ არ ახვიდე. ეხლა ამოირჩიე. რა ვიცი, ამოირჩიე, რომელი გინდა, გული თუ თავყობა? მე რა ვიცი. ავალ, ახვალ, ესე იგი თავყობა ამოირჩიე, ძალიან კარგი გასაგებია. აი, ვიყარი. მე ავალ და ვიტყვი. ბატონო ნოშრე, მე მინდა რომ თქვენი ქალიშვილის ხელი გთხოვოთ. და რას მეტყვის? დაგარტყავს. რატო? დაგარტყავს, იმიტომ რომ მაგას ნოშრე არა, ნერსე ქვია. ხო. ესე ვიტყვი მაშინ. ბატონო ნერსე, მე მინდა რომ თქვენი ქალიშვილის ხელი გთხოვოთ. ეხლა რაღაც დაგარტყავს. რატომ დამარტყავს? იმიტომ რომ გითხარი, თავის ქალიშვილზე არ ელაპარაკო მეთქი, დანარჩენი რაზეც გინდა ელაპარაკე. კარგი, მაშინ ესე რომ უთხრა ბატონო ნერსე, მე ძალიან მომწონს თეკლა და მინდა რომ დაგარტყავს. რო ავიდე და პირველი დავარტყა და კარებში გავშალე. არა, ეგრე არ, აბა რანაირად ეხლა რას იძახი? არ გამოვა ეგრე, არ ივარგებს, არა. არა, კარგი, მოვიფიქრებ რამეს, მაგრამ რა ჩავიცვა? ჯაჭვის პერანგი. კარგი, რა ჯაჭვის პერანგი. მართლა გეუბნები, გიორგი, ჯაჭვის პერანგი მაგას იმხელა ხანჯალებს ჩაიცვი ჯაჭვის პერანგი გეუბნები. ბატა, მომსმინე, მე მართლა შევამინდა, თან პირველად ავდივარ ოჯახში, ხელსარიელი ხო არა ვალ. რამე ხო უნდა ავიტანო. ხო და რა ხელსარიელი რატო ადექი მერე შენ და ყვავილები აიტანე. ყვავილები, ყვავილები როგორ ავიტანო, ვინმემ რომ დამინახოს, ყვავილები აიტანო. როგორ ახარ? ვიცი, სამი დღე არ ყოფილა და მომენატრე. მე უკვე ნიკა ნახე, რასაც დაპირდი მოგიტანე. აი, კალათბურთის ბუთი და ფარი. დე! მიმეცადინებ და მერე ვითამაშებ. ხო. ელენე და ლაშა სად არის? ლაშა იპრანჭება, სატრფოს უნდა შეხვდეს. სატრფოს, ვაიმე. სატრფოს, ვაიმე. თეკლა, პაატაზე ძალიან ხარ ხო გაბრაზებული რაც იმ დღეს? არა, ელენე, იცი რა, მივხვდი რომ ჩემი სათქმელი კარგად ვერ უთხარი. ხო, თეკლა, ეწყობა ვერ უთხარი, ჩურჩუტი და ტუტუცი რომ არის. მაპატიე თეკლა. მაგრამ მართლა ჩურჩუტი და ტუტუცი. მართლა მაპატიე. მაგრამ მართლა კარგი, თეკლა, მე უნდა გავიდე და შეგიძლია ნიკა დაიტოვო და ინგლისურში ამეცადინო. კი. თეკლა, რო ინგლისური არ იცის? როგორ არ ვიცი, ნიკა? კარგი, აბა მითხარი რას ნიშნავს პატა, I love you. ნიკა, მოგხვდება. თეკლა, მიაქცევ ხო ნიკას ყურადღებას? კი, აბა რას ნიშნავს? კარგი. ნიკა, თეკლას მიაქცია ყურადღება. აი თქვენი წვენი ბატონო ფრიდონ და თქვენ მოიფიქრეთ რამე პროფესორო. კი, თხილიანი შოკოლადი გააქვთ? კი. მაშინ თხილიანი შოკოლადი მინდა, ოღონდ თხილი გამოაცალეთ და ისე მომიტანეთ. ეს თქვენ თხილი. მადლობ წვენისთვის, მადლობ. დიახ, ფრიდონ, ბატონო პროფესორო, აქ ხართ თქვენ. ხო, მოდი გიორგი, გაჯექი, როგორ ხარ, როგორ? კარგად ცოტას ნერვიულობ და მინდა დავლიო მხნეობისთვის. რა განერვიულებს? რა პრობლემა ხომ არ გაქვს? არა. თეკლას მამასთან ავდივარ სალაპარაკოდ და ცოტას ნერვიულობ. აა, იმიტომ გაქვს ეგეთი დამჩქნარი ყოჩი ვარდასკელი. ხო. ნერვიულობ შენ, მე ვიცი რაც უნდა გააკეთო. თათია. ბატონო. ორი კონიაკი და შოკოლადის ჯოზე მოგვიტანე. შენ უგეშინიათ. შენის თანა ბიჭს ვინ დაიწუნებს უარს ვინ ეტყვის. უგეშინიათ. ხო. ვა მართლა? რა უცნაური ხალხი არსებობს. აი, მოვიტანე კონიაკი, ორი ჟოზე და თქვენი შოკოლადი, თხილიანი შოკოლადი, გამოცლილი თხილით. მადლობ და თათი ის თხილი რო გამოაცადე, ხო, ისიც მოიტანე აგერ ბიჭები კონიაკს დააყოლებენ. გამარჯობა. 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 ეს თათი არის, ეს პაატას ახალი მეგობარი გიორგი. გამარჯობა. სასიამოვნო. სასიამოვნოა. დაჯი, რა პრობლემაო, რა განერვიულებს მიხარი აბა ერთი. არაფერი, ცოტა ძველი ყაიდის კაციაო ეს ნერსე და. ხო, ნერსი ახლა ძველი ყაიდის კაცი იქნება, აბა რა. რა, იცი რა ქენი გიორგი, თუ ძველი ყაიდის არის, ხო, რო შეხვა, ასე უთხარი წუხრი მშვიდობისა. წუხრი მშვიდობისა კი არა, რომ შეხვალ ოჯახში, ხო? რამე უნდა მიიტანო. რა თქმა უნდა. ხო, ტკბილი მაგალითად. აი შოკოლადის ჟოზე. მაგრამ იცი რა, თეთრი პერანგი გაცვია და ცოდოა. დიახ, დავლიოთ, თორე გული მიკანკალებს აღარ შენ. დავლიოთ. მაშ მოდი. აბა მოდი. ვინც არ ვიცი, როგორ არ უნდა სადამდეც არ ვიცი, გაუმარჯოს. ვერაფერს დაამატებ, ისე ჩამოაყალიბა. საკმარისია. ნიკა, ჯერ თარგმანი რო არ გაგიკეთებია? ხო, კაი, რა უნდა გადავთარგმნო? რა უნდა გადათარგმნო და აი გადათარგმნე. სიყვარული ისეთი რამეა, რომ ვერც ხვდები ისე მოდის. თითქოს არაფერი, მაგრამ მე ნელ-ნელა გული აგიფანცქალდება და ხვდები რომ გიყვარს. ნიკა, გადათარგმნე? კი, მარტო ფანცქალი დამრჩა. ნიკა, სერიოზულად დაჯექი ხო და იმოთარგმნე. აუ, თეკლა, შევისვენოთ, თორე თვალები მეტკინება. ნიკა, არაფერი არ გეტკინება, ჯერ დაწერე და მერე შევისვენოთ. როგორ არა, მეტკინება? ნიკა, არ გეტკინება. მე გავაღებ. არა, იყავი შენ დაწერე და მე გავაღებ. როგორ გადათარგმნო ფანცქალი? ვაიმე პატა, რა სიმპათიურია, რა ელეგანტური. რა ხდება ხალხო, სახლში ხარ თუ რა? კი, მოდი პატა, შემოდი. როგორ ახარ? კარგად, ვაიმე, როგორ გიხდება ეს მაისური პატა? ეს? კი. ხო, რა ვიცი. ვა, ბავშვი რა შვები? ვა, მურთი? აი, თეკლა სიყვარულში მომეცადია. ხო? თეკლა არ გავაგრძელოთ? მოდი. არა, ნიკა, არა, რა გავაგრძელოთ? თვალები არ გეტკინოს. შევისვენოთ. ხო, ბავშვი, რა გინდა კაცო, მოდი, კალათბურთი ვითამაშ, სად ეხი, მოდი. კალათბურთი? აბა რა, კალათბურთი. აიმე, რა მაგარია, მინდა, მაგრამ ესე ჩაცმული ვერ ვითამაშებ, ხო? გამოვიცვლი, მე იყო პატარა მაგარი. ჰა, წავიდა, ბავშვი, არ ეხი. ვითამაშოთ, ოღონდ თამაშის შემდეგ მაისურები არ გვაქვს. არ მინდა ეხა ეს უაზრო იუმორი. წავიდა, დაიწყე, მიდი. დაიწყე. წავიდა, ბავშვი. სანიკიძეა გადაატოდა ფაჩულიას. ფაჩულიამ გადაატოდა მარკოიშვილს. ზუსტი პასის სამფულიანი. აი ბავშვი. აი ეს არის. იო! აი სამფულიანი. იო! აი ეს არის სამფულიანი. იო! აი ეს არის სამფულიანი. იო! აი სამფულიანი. აი ბავშვი, წავიდა მოიტანა ბურთი. მოიტანა ბურთი ბავშვი. იო! იე! ხო! წავიდა ბავშვი, წავიდა, მომცა პასი. აი, მზად ვარ. ვითამაშოთ. ხო, ავირჩიოთ ვინ და ვინ იქნება, მე და პატა ვიქნებით, ერთად დაგასწარეთ ყველას. თეკლა, სულ უნდა მოდაისხი? ხო, მაინც მეტოქე რომ დავაბნიოთ. ხო, დავიწყეთ. კარგი, დავიწყეთ, ჰა, მოდი. თეკლა, მზად ხარ იქი დადექი. დადექი თეკლა, წავიდა, გამეხსენი. გამეხსენი თეკლა. თეკლა გამეხსენი. თეკლა. გამეხსენი, თეკლა, რა თეკლა, წავიდა. Yes! 2-0! Yes! თეკლა, რა მანქანაზე ვარ შეყარებული. არა, მინდა რომ ცოლად მოვიყვანო. გადავწყვიტე მამამისთან მივსულიყავი. გავდიე. მაგრად დავდიე. როგორ ავედი არ მახსოვს, ისეთი მტვრალი ვიყავი. მივედი. ვილაპარაკე და ვილაპარაკე მამამისთან. ვილაპარაკე. ისე ვილაპარაკე. მითხრა გაგატან შენ გოგოსო. კი. გამომიყვანეს გოგო. გამომიყვანეს სხვა გოგო. სხვა გოგო? ხო, სადარბაზო შემეშალა, ბევრი დამიღევია. ვიფიქრე, რა სიტყვის ეს ხალხი? ახალგაზრდა ბიჭი ამდენს როგორ შემცხვა და წამოვიყვანე ეს გოგო. ცოტა ხნით წამოვიყვანე. ამაღის მთროლი ქონიათ ბატონო ფრიდა. როგორი? ამაღი. ამაღი, ხო, შენ არ დავინო. არა ბატონო ფრიდონ, მე სად შემიძლია მაგდენი ლაპარაკი, მივალ ორ სიტყვას ვიტყვი თუ ჰო ჰო. მოიცა, რა თო ჰო ჰო რა. მე მართლა რომ მივედი მანარასთან 25 ლექსი დავიზეპირე. მართლა? ყველა სადღეგრძელოს ლექს მოვაყოლებდი ხოლმე. მე-11 სადღეგრძელოზე რომ მივედი და ლექსის თქმა დავაპირე, წამოდგა მანანას მამა და მეუბნება, ოღონდ შენ დაჯექი არაფერი თქვა და გატან შენ ქალსო და აბა აბა ზია ფრიდონ. მეც ლექსი ხომ არ წავუკითხო? ლექსი? ხო. შენ? არა, შენ ლექსი არ გინდა, შენ რომ მიხარ ან მოთხრობა ან რამე იგავარაკი მოუყე. იგავარაკი. კუდა მორიელი. ხო. ვიცი. დადია. კიდე კონიაკი. გამეხსენი მეთქი, შენ კი აი ჩამეკეტე ვერ გავიგე, გაიხსენე რა. ჩაგეკეტე? მზად ხარ? გაგეხსენი. გამეხსენი, წავიდა. დამინახა თეკლა. თეკლა დამინახა. თეკლა დამინახა. დამინახა თეკლა. თეკლა. დამინახა. ხო, შეწუთ გაიწი. თეკლა რას აკეთებ? დამინახა მეთქი. მე შენ სულ ხედავ, პაატა. კარგი, თეკლა, ვითამაშო თუ არ ვითამაშო? მზად ხარ? კი. წავიდა მაშინ. წავიდა თეკლა, დამინახა. დამინახა თეკლა. Yes! 4 წელი! ვერ გავიგე, მე გეუბნები გამეხსენე. ხო და რანაირად გამეხსენი, აბა ეგ არის გახსნა, ერთ საათო დგავარ გიყვრი. თეკლა დამინახა, შენ კიდე რა რას ეკე ვერ გავიგე თეკლა. თუ გინდა თამაში, ვითამაშე. მინდა. გინდა თამაში? კი. ხო და მიყურეთ ეხლა როგორია კლასი. სუსტები ხართ რა. უყურეთ ეხლა, ვინ არის სუსტი, უყურე ეხლა კლასი როგორ უნდა. წავიდა ჯორდანი ბორთი, წავიდა. არა, ეხლა გაჩვენეთ კლასს, წავიდა. ერთი წუთი ეხლავე გაჩვენეთ კლასს. აი ეს არის კლასი. აი ეს არის კლასი, გაიგეთ ხალხო. იო, თეკლა, იო, თეკლა, იო, იო, თეკლა, წავიდა კლასი, თეკლა. თეკლა, იო, იო, თეკლა, იო. იო. კარგი. აღარ გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ, რას ქვია არ გავაგზავნოთ. რატომ მოგეცი ბუთი მე ვიცი. იმიტომ რომ ეს იყო კლასი მე რას გავაკეთე. ხო იყო კლასი? კი, მართლა მაგარი კლასი. ხო და გაიწიე იქ. ხო და კლასი იყო მომეცი. გაიწიე იქ ეს იყო. გაიწიე. გაიწიე. ბავშვი მომეჯაჯგო. გაიწიე. აუ თავი. აუ თავი. რაღაცას მაიმუნობ რა თავი კაცო ვაჟკაცი არ ხარ ადექი. აუ. დადექი ვაჟკაცი იყარ. აუ. აუ თავი. აი მე სისხლი. აი ბატა. აი მე სისხლი. ისა ბატა, არ მიკა. ბატა. ნუ ნერვიულობ, ნუ აღარ არ არის. რა ნერვიულობ, თეკლა სისხლი მოდის, ბავშვს მოდის, სისხლი მოდის. არ გაიგოს. მე მომხედავს ვინ. აი მე კი. აი მიკა მაშინ გაგიჟდება ელენე რა. რატო? რატო და ინგლისური რომ არ იმეცადინე იმიტომ. ინგლისური რომ არ იმეცადინე იმიტომ კი არა. ისე დამარწმუნებინეთ თავი რომ რაც ვიცოდი ისიც დამავიწყე. გამოკეთეთ ახლა რა. თეკლა რა არის, რა გავაკეთოთ ახლა? ბატა, სისხლი. გაწიე სისხლი. გაწიე თავი გავიკეთო ბალახი მომაჩვენებ. გაწიე მომაჩვენებ. გეხოცები გამაჩვენებ. ნატო, ძალიან კარგად გამოიყურები, საერთოდ არ შეცვლილ ხარ. რა მიხარ, როდის ჩამოვედიო? რამოდენიმე დღეს. რამდენი ხანია აქეთ არ ყოფილვარ? ხო. მომიყევი რა ხდება თბილისში ახალი? თბილისში ოღონდ ბუდაბარი, შუშის ხე და ჟოზეს ნამცხვარი უკვე ვიცი. მეტა ვინ არის ეს ჟოზე? ასეთი, რომ ყველამ გაიგო ქალაქში. შენ როგორ ხარ? ცოლი ხომ არ მოგიყვანია? ცოლი ხომ, ეხლა არ ვიცი საიდან დავიწყო. მოკლედ რომ გითხრა, მოვიყვანე და გავცილდი 4ჯერ. რა მსხვარ შევუკვეთოთ კიდე? ორი ჟოზეს დამსხვარი მოგვიტანე შოკოლადის. აა, რა მაგარი ყელსაბამია. ვინ არის ლაშა ეს გოგო? გაიცანი, ეს არის ჩემი ძველი. სასიამოვნო. თათია. ეს სახის კანიც რა მაგარია. თათია, ორი შოკოლადის ჟოზე მოგვიტანე. კაი. მოგვიტანე მე. ორი შოკოლადის ჟოზე, თათია. თათია, ორი შოკოლადის ჟოზე. გამიგე, ყრუკი არა ვარ. ხო, მოგვიტანე მაშინ ხო. 10 ჯერ თუ არ გაუმეორე, ისე ავიწყდება ხოლმე. 8 ჯერ უთხარი უკვე. მოიცოდე? ორი შოკოლადის ჟოზე, ორი შოკოლადის ჟოზე. აი, უჯერე და 10 გამო. ხო, მომიყევი კიდე ახლა რა ხდება შენს გემ. ეს ის გოგოა? ნატო. ლაშა, რა თათია კი მაინც როგორ არის ხო? გამარჯობა თათია. თათია, ლაშა ვის ელაპარაკება? რაც მეგობარიაო ძველი თუ რაღაც არ მახსოვს, რაღაც ეგეთი მითხრა. თათია, ახლავე მიდი ლაშასთან და მკაცრად დაელაპარაკე. რატო? რატო და საქმროს რო წაგაცნოს, აი ეს ქალბატონი მერე მიხვდები რატო. აი მე ეგ სულ დამავიწყდა. მიდი. ძალიან მაგარია ძალიან. როგორ არის ცხენია ლაშ ბატონო? სულ რა გენაგუში ხო? ეს ჩხუბი სხვაგან უნდა მიგეტანა, თათია. შენ უნდა მოსო შენა. სხვათა შორის თქვენი ყელსაბამი ძალიან უგემოვნო და სახის კანი გაგვთ გამომშრალი საშინლად. მე მგონი ამას კეთილი ტყუპი ყავს. თუ შეიძლება ის მოვიდეს და ჟოზე მოგვიტანოს. აა, ჟოზე ხო დამავიწყე ხა. კეთილი ნატო. ესე იგი, წეღან გითხარით მოგართმევთ მეთქი, ხო? დიახ. ხო და ვერ მოგართვით? უკასე არ გიწვენებთ. ლაშა, რა ხდება ამიხსენი? ვინ არის რა უნდა? ეს არის ვინ არის და ეს არის ახალი სიყვარულია ჩემი. კი. 5 წუთის წინ არ იყო და ეხლა არის? ხო, 5 წუთის წინ არ იყო, მართალი ხარ 2 წუთის წინ გაჩნდა, ასე ვთქვათ, ძალიან ახალი, აი ძალიან ახალი. ჩემი სახელი არ ახსენო, უნამუსო. წავალ ეხლა მე ჟოზეს დაურეკავ და ვეტყვი რომ ორი ტორტია შეკვეთილი საღამომდე და უნდა მოასწროს. ორი ტორტი უნდა მოასწროს? კი არა და შენი სახელი არ ვახსენო? არა. ლაშა, ყველაფერი გასაგებია? რა. კარგად იყავი. ნატო, რატო? კარგი, ბავშვი არა უშავს, ცოტას გაუძელი, არ ენერვიულო ძალიან, ხო გაუძელი ცოტა. ტატა, სასწრაფოს მისამართი ხო ზუსტად უთხარი. აა, ხო შენ როგორ შეგეშლებოდა პატა? ხო პატა. ხო, თეკლა, აბა რას ვთქვი? აი ხო გითხარი, ზუსტად მისამართზე მოვიდნენ, აი. დავალ ახლა გავაკეთებ. ბავშვი არ ენერვიულო. კარგი, გამარჯობა თმო. გამარჯობა პატა. აბა როგორ ხარ? შენ როგორ ხარ? რაიმე თეკლა ეხლა ეზოში ისეთი ამბავი მოხდა. ტურუების ბავშვს ფეხი მოუტეხავს. წარმოგიდგენია, მშობლები საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას. როგორ შეიძლება, როგორ ბავშვი, როგორ არ გამიაქცია? კიდე კაი, ნიკა შენთან იყო თეკლა. კიდე კაი, ელენე, კიდე კაი. პატა, რა გჭირს აქეთ რატო დადიხარ? რა ვიცი, ვერ ვიცი. არ გინდა კალათბურთი ვითამაშოთ, ჰა? კალათბურთი. თამაშოდი, არ ითამაშო. რა ხუმარა ხარ? თეკლა რა ქენით? ისწავლეთ ინგლისური. ინგლისური, თეკლა, სური. კი, ელენე, კი. ისწავლა რომელია, იმდენი ისწავლა ბავშვმა, იმდენი ისწავლა რომ თავი უსკადება ეხლა. რა, შენ თუ კარგად არ აღებ ხოლმე რა. არა, შენ გააღებ არა. გააღებს ვინმე? კი, გავაღებთ. ხო, კარგი, მე გავაღებ. ელენე, თუ გინდა ნუ შეწუხდები. საერთოდ არ გააღო, რა საჭირო ეს კარის გაღება ვერ ხვდები, იქნება. აი როგორ არ გააღო, არ მოხდება ეხლა. გამარჯობა. გამარჯობა, თან გამოიძახე. არა. არა. ეს მეოცებინა ხო არის? კი, მეოცებინა. მერე? აა, სასწრაფო, დიახ, ჩვენ გამოვიძახეთ. რა იყო, მოხდა თეკლა, რამე რა ხდება? ვაიმე, როგორც უნდა არ მე. მოდი დაჭი. მოდი ჩქარა დაჭი. დაჭი, კადეთი ნიკა წამოწოლის დროა ეხლა დაჭი. ვაიმე, ძალიან ცუდად ვარ. მე ვარ ცუდად, იცი რა ცუდად ვარ. აღარ შემიძლია ექიმო, ასე ცუდად არ ყოფილვარ არასდროს. ვაიმე, რა ცუდად ვარ, ვაიმე. პატა არის ძალიან ცუდად. ჩვენ გქონდა პაციენტი 12 წლის არის. რას თქვი 12? თეკლა. რას თქვი? შენ რა ამათ 20 არ უთხარი? პატა, შენ არ მითხარი 20-ს მე ვეტყვიო. ძალიან ცუდად ვარ ექიმო. აბა მითხარი თქვენი სახელი? ჩემი სახელი? პატა, პეტო, პიტერი, პიტი, პატა ჩემი. კარგი. აბა პატა, გითხარი რა გაწუხებს? რა მაწუხებს მე? რა მაწუხებს მე და აი ექიმ იცით რა არის? მწვალავს. მერე აქ მწვალავს. მერე აქ მწვალავს. ხო ხვდებით აი წვალა აი წვალა. აი როგორ იცი აი თითქოს წარმოიგეთ რომ კიბორჩხალები არიან შიგნით და ესე მოდიან და აი ესე წვალავ რა ესე კიბორჩხალები. კიბორჩხალები ხო. ხანაკ და ხანიკ ეგ როგორ? რა ვიცი, აბა რას გაუგებ კიბორჩხალებს? რა კარგად უთხრა. ხო. ტკივილით ტკივათ რამე. დიახ, თავი ტკივა. თავი ტკივა თავი. დიახ. აი იცით როგორ აი თითქოს რო წარმოვიდგინე ექიმო რომ არ გინდა რომ ტკიოდეს, მაგრამ იძულებული რო ხარ რომ ტკიოდეს. აი ხო ხვდებით აი ეგრე ტკივა, დიახ. ხო. ანუ როგორი ის არის, აი წარმოვიდგინეთ რომ დიდ ბიძს ეთამაშებით კალათბურთს. არა, იქნებ უფრო გასაგებად ამბობ. კი ბატონო, მე აღიხსნით. იცით აუხსენი პა. ხო და უხსნით თეკლა, აი წარმოვიდგინე დიდ ბიძს რო ეთამაშები კალათბურთს და რო გინდა რომ ბურთი წაართვა, ხო გინდა და ამ დიდმა ბიჭმა რომ მოგიქნიოს და დავარდე და დაარტყა თავის მარჯვენა მხარე, აი ეგრე. მარჯვენა არა, მარცხენა. ყოშა. ხო, აი ძალიან მტკივა, ძალიან მტკივა. მტკივათ ძალიან, ხო? მარჯვენა და მარცხენა. მარჯვენა, ძალიან მტკივა, რა ვიცი, მტკივა, ძალიან მტკივა რა. ხო ხვდებით, აი ესე, აი როგორი გადაცემითი ტკივილი არ გაგიგიათ ეს? ხო. აი ყოჩა პატა. ხო. აი როგორ ისე წარმოვიდგინე სხვას რო სკივა და თქვენ რო გადმოგცემთ. აი ეგრე. აი ეგრე მტკივა, ხო. აბა მოდი გავსინჯოთ ახლა. ვაიმე, ეს არ დაარტყავთ რა. კაცო, კი ბატონო, ეს გადაიდეთ შეხზე. თხიო? არ ნერვიულ. არ ნერვიულ. აბა მოეშვი პატა. კარგია? აბა. ვაიმე, ექიმო, იქნება აღარ მინდა ეს. ხო, აღარ უნდა რა, აღარ უნდა ნერვიულობს, ხო ხედავ. პატა, ნუ ნერვიულობ. შენს მაგივრად, აი ნიკას გასინჯავენ. ხო, ნიკა. აუ, გავსინჯეთ რა. ნიკა, მაიმუნობის დროა ეხლა დაჭექი. კარგით, კარგით. აბა ეხლა პატა ამიხსენეთ. ძილი როგორი გაქვს? ძილი? ხო. ძილი მაქვს ექიმო, აი რაღაცნაირი შფოთვარე. ხო, აი ეგეთი, აი როგორი, იცით რა ცუდი რა, შფოთვარე, ჰები. მე განაგზა. აი რაღაცები მესიზმრება, აი როგორი რაღაცები მესიზმრება, იცი რომ წარმოიდგინეთ რომ აი მესიზმრება ხოლმე რომ ვითომ აი ესე წევა ჩემ საწოლში და გარშემო ესე კიბორჩხალები, ესე ბევრი კიბორჩხალები, ესე ხელი ხელჩაკიდებულები, ესე ხო, ხელი რა, რაცა აქვს ის კაპუნები რა, ხო, აი მოკლედ ხელი რა რაცა რა ქვია, აი ესე დგანან და ეს მაგეებ ჩაკიდებულები ესე დგანან და წრეში ესე ჩემი საწოლის გარშემო ცეკვავენ არ შედებიან ცეკვავენ და უცბად ექიმო და ხო ცეკვავენ და უცბად ყველა ჩერდება და ჩემსკენ აი ესე ტრიალდება სულ ყველა და ერთდროულად ყველა ესე აი. იცი რა ცუდი ექიმო, წარმოიდგინე დამცინიან ექიმო, დამცინიან. კაპუნებენ ამ თავით რაღაცეებს ეს. აბა, ძალიან ცუდია, ვიტანჯები ექიმო, ვიტანჯები, აბა. ხან ხო. ხან არის ხოლმე რომ საერთოდ არ აი თეთრად ვათენებ ხოლმე. თეთრად. თეთრად როგორ? თეთრად, აი აბსოლუტურად ქათქათად ვათენებ. თეთრად ხო როგორ? ხო, აი სულ თეთრად 100%-ით რა. 100%-ით. ხო და ექიმო. კარ განაგდეთ. ხო და თუ მარტო ვარ, საერთოდ არ მძინავს. აი ეს, მერე მე და ის და აღარ არ ხო გეუბნებოდი, წამოდი ერთი წუთით პატა. პატა, მოვიდიო შენ. მარჯვენა პროფილი აქვს შეჭრებული ბლის ტვინიდან ბლის ტვინი. ექიმო რა ოპერაცია ესე პირდაპირ ოპერაცია რა არის? პირდაპირ ოპერაცია არა. ჯერ ძბლის ტვინის ბიოპსიას გავაკეთებთ. შემდეგ ანალიზების მიხედვით გადავწყვეტ თუ რისი ოპერაცია გაკეთდება. ვაიმე რა. ეხლა სტაციონარში უნდა გადაგიყვანოთ პატა. ტვინი როგორ წამოყავთ ხო შეგიძლიათ? ეს რატო თეკლა რა ეს რატო მოიცა დაწმართ პატა ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ შენს გვერდი ვარ. ყველაფერი კარგად იქნება. აი ყველაფერი. არა, საგანგაშო არაფერი. შენ იცი პატა არ ინერვიულო. შეგიძლიათ ვინმე გამოყვეთ, პრობლემა არა. ნიგა გაყვევს, კაცია, გამოყვევ. მოიცა რატო მოდი. არა, თეკლა რა გაყვევ. შენ გაყევი მიდი. მე? ხო, შენ გაყვევ. ისე გავყვეთ. პატა არ დატოვებ მე ხო ხვდები როგორც რატომაც. როგორ მე სულ შენთან ვიქნები. აუ, გეხოცებით მომხედეთ ვინმე. გავიმსკიო. კარგი რა ნიკა, რა დროს ეს არის საცოდავი პატა. რა ხეშია ხე? ნიკა, ამ სიცხეში ქუდი რატო გახურავს? ნიკა რა არის? კარგი, ნუ ნერვიულობ თეკლა. კარგად არის ნიკა. თავი აქ პატარაზე გაკაცრული მეტი არა. კიდე ნერვიულობ? ხო, აი ელენე, აბა სასწრაფოს მანქანაში არ ჩამჯეს და ისიც არ ვიცი რომელ კლინიკაში წაიყვანეს პაატა. ისე მეტი ღირსია პაატა თეკლა. ნუ კარგი ხა, ისეთი ტყუილიც როგორ შეიძლება? კარგი ელენე. არა უშავს, მოუხდება პატარა მკურნალობა. არ მინდა ეს. რა ზბლის ტვინის ბიოპსია მიდახლა მე. რა წინაღების რაღაცები გამიკეთე ძლივს გამოვეპარე იქიდან. გამოვიპარე, აბა რა ვქნა. რა მიქნა აბა. ექიმა მითხრა რომ ის არისო რა ქვია ერთგვარი კვებავიაო, საკვებიაო ეს. ხო და რა ვიცი იყოს მეთქი რა. ხო რა ვიცი. მაინც სასი რომ მოვედი ახლა კარტოფილი უნდა შემეწოდა, იმაზე კალორიული კი იქნება. რა ვიცი. იყოს რა თაყმების აღარ დამეგლება იყოს რომ ყვებავს ახლა ეს ფაქტიურად მე. თეკლა აქ თეკლა გამარჯობა. გამარჯობა. რა ხდება გიორგი რა ხომ მშვიდობა? ყველაფერი კარგად არის. ველაპარაკე თეკლას მამას და მითხრა რომ მე არ ვარ წინააღმდეგი ჩემი გოგოროცოლად მოიყვანო. მართლა? მართლა პა. რა კი არა რა მართლა ეს რა. აი გიორგი ერთი ჯერ რაღაცა ვერ გავიგე ხა რა დაწნებული ხო ძალიან მაგარი კაცია გიორგი არ მჯერა ეხლა გიორგი რა ხდება რა არ მჯერა ნერსი იცი რა მაგარი კაცია მე ძალიან მაგარი კაცია აი ხანჯალიც მაჩუქა რა ხანჯალი გაჩუქა თუ უყურე გიორგი მითხარი ხა იმას გაჩუქა თუ გამოიზრე არ გამოიზრე პატა თავიდან ისე აპირებდა ხო რომ ჩაეწყა მაგრამ მერე რო გაიგო ამილახვარი ვარ ხანჯალიც მაჩუქა კარგი ღვინოც დამალევინა მე და თეკლაც დაგულოცა უკვე რა გილოცავ აბა რას მილოცავ?